და რა იყო მთავარი დღის განმავლობაში დიას ეთერს თბილისის სტუდია განაგრძობს. Oriata Sotsdaerti წლიდან ელექტროენერგიისა და წყლის ფასი გაიზრდება. Საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ რამდენიმე საათიანი მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტილება მიიღო. ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფი 3.5 თეთრით გაიზარდა. Არასაყოფაცხოვრებო ტარიფის ზრდა კი 11-დან 14 თეთრამდეა. Თელასისა და ენერგოპროს შეფასებით ტარიფები კიდევ უფრო უნდა გაზრდილიყო. Ტარიფების ზრდა როგორც დედაქალაქში ასევე რეგიონებში შეადგენს 3.5 თეთრს, ხოლო რაც შეეხება კომერციულ მომხმარებლებს, აქ სამი ტიპის ძაბვის საფეხური გამოიყოფა. Თითეული ძაბვის საფეხურზე დადგენილი იქნა ცალ-ცალკე ტარიფები, 11, 12, 13 თეთრია, ასე ვთქვათ, მიახლოებით. Ჩვენ რომ მაქსიმალურად ყველა ხარჯები და ყველა წარმოდგენილი პროექტები გაგვეთვალისწინებინა, რაც კომპანიებმა წარმოადგენს მინიმუმ 1.5-ჯერ მეტი იქნებოდა ტარიფი. დავით ახმეთ, რაც დაგვიქნა დანაკარგი, ეს არის უფრო ნაკლები ვიდრე ენერგოპრო ჯორჯიას ეკუთვნოდა, იქნა გამომდინარე ის მომხმარებლები, ვინც უკვე ამ დანაკარგის ანგარიშებაში იქნა გათვალისწინებული, ეს ჩვენი მომხმარებლები აღარ არიან. Მარეგულირებელი კომისიის მიერ დაპროგნოზებული ელექტროენერგიის მოცულობები, ხალხი ესალმება ჩვენ პროგნოზებს, ამაში გვაქვს ასტენა. სემეკის მიერ ელექტროენერგიის გაზრდილ ტარიფს მთავრობა დაასუბსიდირებს. ინფორმაცია საზოგადოება საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე მიეწოდა. გარდა ელექტროენერგიისა, თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში წყლის ტარიფების მოსალოდნელი ზრდის გამო სახელმწიფო სუბსიდირებას გაუწევს სოციალურად დაუცველ ოჯახებს. სრულად დავასუბსიდირებთ ტარიფის ნაზარდს ჩვენი მომხმარებლების უდიდესი უმრავლესობისთვის, მათთვის, ვინც მოიხმარს 300 კილოვატ-საათამდე ელექტროენერგიას თვეში და ესეთი არის 95% ჩვენი ოჯახების. ფასნამატის 50% შემდგომი წლის განმავლობაში დაუსუბსიდირდებათ ადგილობრივი კვების წარმოებას. აქედან გამომდინარე, ეს წნეხი აღარ იქნება ასახული საბოლოო ჯამში სამომხმარებლო ფასებში კვების პროდუქტებზე. ტარიფის სუბსიდირება მოხდება შემდეგი ერთი წლის განმავლობაში. ის ნაწილი ტარიფის წყალმომარაგების, რომელიც გაიზრდება ასევე როგორც ჩანს, რამე თუ ეს ტარიფი წლების განმავლობაში არ გადახედილა თბილისში, მცხეთაში და რუსთავში, აქაც სახელმწიფო სრულად დაასუბსიდირებს სოციალურად დაუცველებისთვის ამ წყლის ზრდის ტარიფს. სუბსიდირება არ არის მთავრობის ფული, ეს არის ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული, ამბობს საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი. გიორგი კეპულაძის თქმით, მთავრობა იმის გამორკვევაზე უნდა ზრუნავდეს, თუ რატომ მივედით აქამდე. Субсидиრება ზოგადად ხელს უშლის ბაზარზე კონკურენციას, ბიზნესის განვითარებას. სუბსიდირება ყველამ უნდა გავითავისოთ, რომ ეს არ არის მთავრობის ჯიბიდან გადახდილი ფული, ეს არის ისევ ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული და რომელსაც ასე ირიბად მთავრობა ანაწილებს ისე, როგორც ის ჩათვლის საჭირო და ამას ძალიან კარგად იყენებს ხშირად პოლიტიკურად, კარგად ჩალებს შეხო სათავისოდ ხოლმე. შესაბამისად, თუ არსებობს პირობები იმისთვის, რომ დენის ტარიფი გაზვიდეს, უნდა ვიფიქროთ იმაზე, რატომ მივედით აქამდე, ხო? იმიტომ რომ ეკონომიკა ჩამოგვეშალა, იმიტომ რომ ლარის კურსი არის გაუფასურებული, იმიტომ რომ ენერგო კომპანიებს მუშაობის არანაირი მოტივაცია აღარ დარჩათ, თუ კომისიის ხდომა აქციის ფონზე მიმდინარეობდა. ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები ტარიფის ზრდას აპროტესტებენ. პრეცედენტუა ის ფაქტიც, რომ პანდემიის პირობებში პირველი ხელისუფლება, რომელმაც რამე ღირებულება ასე დაუძვირა ხალხს, როდესაც სოფლიო მთავრობებს ბიუჯეტი დამოტანილი აქვს გარეთ და შეღავათების ეპოქა დადგა აი ამ კორონას მოქმედების პერიოდში. ელექტროენერგიის დღეს მოქმედი ტარიფი 2018 წლის 1 იანვრიდან 3 წლის ვადით დადგინდა. ენერგოპრო ჯორჯიას ინფორმაციით, მოქმედი ტარიფი დიდი ხანია ვერ ანაზღაურებს დრამატულად გაზრდილ ხარჯებს და კომპანიები მწვავე ფინანსურ კრიზისში იმყოფება. 2021 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 18 მილიარდ 385 მილიონი ლარით განისაზღვრა. დოკუმენტის მიხედვით დაგეგმილი ხარჯი 12 მილიარდ ლარს აღემატება, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე მეტია. 221 მილიონი ლარით იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები, შრომის ანაზღაურებაზე დამატებით 60 მილიონი ლარის მობილიზებაა დაგეგმილი. ამასთან კრიტიკულ 60%-იან ნიშნულს გადააჭარბა ქვეყნის საგარეო ვალმა, ის 19 მილიარდ დოლარს შეადგენს. მომავალი წელი წლევანდელ საჯობებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეკონომიკა
ეკონომიკურად კარგი იქნება, ამბობს ეკონომისტი გიორგი კეპულაძე. მისი თქმით, შეზღუდვებისა და გაჩერებული ბიზნესის პირობებში ოპტიმისტურია მთავრობის მიერ 4.3%-ზე დაგეგმილი ბიუჯეტი. მისი ვარაუდით, ეკონომიკის ზრდა მომდევნო წლისთვის 4%-ზე იქნება. გიორგი კეპულაძე საგარეო ვალის მაღალ ნიშნულსა და მიზნობრიობასაც აფასებს. ძირითადად ოპტიმისტურად არის დაგეგმილი, უნდა ვიყოთ ჩვენ რეალისტები და როდესაც ხარჯებს გეგმავთ პირობითად რაღაცას, ხო, ეს ხარჯები არ უნდა გავზადოთ ბიუჯეტის დეფიციტის ხარჯზე. ეს გამატებით პრობლემებს ქმნის ქვეყნისთვის, რაღაცა როდესაც იზრდება ბიუჯეტის დეფიციტი. სწორედ ამიტომ არა ეროვნული ბანკი ვერ აბილებს მონეტარულ პოლიტიკას, ამ ეკონომიკური ვარნის შედეგებს მოსახლეობა უფრო აქტიურად იგრძნობს სამწუხაროდ საკუთარ ჯიბეზე და პრობლემები იქნება, შეიქმნება როგორც სოციალური კუთხით, ასევე შესაძლებელი ამას მოყვეს გარკვეული პროტესტის და ამიტომ ევროპა იმის რომ ქვეყნის მდგრადობა იყოს შენარჩუნებული და ქვეყნის განვითარება იყოს მდგრადი და სტაბილური, მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა მოუწევს და მხოლოდ რაღაცა კოსმეტიკური ნაბიჯებით ვერ გამოძვრება ამ მდგომარეობას. დღეს პარლამენტში 2021 წლის ბიუჯეტი ფინანსთა მინისტრმა წარადგინა. ივანე მაჭავარიანის განმარტებით, პანდემიამ მნიშვნელოვნად შეცვალა ქვეყნის პოზიტიური მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. მისი თქმით, განსაკუთრებული ზიანი მიადგა ტურიზმის სექტორს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მამოძრავებელ ძალას წარმოადგენდა. პანდემიის შედეგად შეიცვალა მიმდინარე ხარჯების ტენდენციაც, რამაც გვაიძულა გაგვეზარდა მიმდინარე ხარჯები. თუმცა 2020-2021 წლებში შევძელით კაპიტალური ხარჯების მაღალ ნიშნულზე შენარჩუნება. 2020 წელს საბიუჯეტო დეფიციტი გაგვეზარდა მთლიანი შიდა პროდუქტის 9.1%-ამდე და 2021 წელსაც შეუძლებელი გახდა მისი შემცირება 7.9%-ზე დაბალ ნიშნულზე. დეფიციტის ზრდასთან ერთად გაიზარდა მთავრობის ვალის თანაფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან, რომლის მაჩვენებელიც 2021 წელს ცდება 60%-იან სყვარს. ივანე მაჭავარიანმა წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტი ერთპარტიულ პარლამენტში მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატების წინაშე შეაჯამა. ქართული ოცნებისგან განსხვავებით ოპოზიცია ბიუჯეტის ხარვაზებზე საუბრობს და ამბობს, რომ ის ქვეყნის რეალობას აცდენილია და მოქალაქეების საჭიროებებს არ პასუხობს. ლოკდაუნის შესაძლო გამოცხადების ალბათობას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჭორები უწოდა. გიორგი გახარიას თქმით, არ იქნება არანაირი შეზღუდვა გადაადგილებაზე ავტომობილებით თუ ფეხით. მისივე თქმით, ერთადერთი რაც 24 დეკემბერს გაიხსნა სავაჭრო ობიექტები, ისინი დაიხურება. დიდ ქალაქებში შეზღუდვები 28 ნოემბრიდან მოქმედებს. 24 დეკემბრიდან სპეციალური წესების დაცვით გაიხსნა სავაჭრო ცენტრები. წინასწარ განსაზღვრული გეგმით სავაჭრო ობიექტებს მუშაობა 2 იანვარს კვლავ შეეზღუდებათ. კორონავირუსზე ტესტირება ტაქსის მძღოლებსა და ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენელს შეეძლება უფასო და მის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილემ განაცხადა. ტაქსის მძღოლები მოგესწრებათ, ეხლა ყველაზე მეტი შეხება მათ აქვთ მოსახლეობასთან, მათთვისაც ტესტირება არის აბსოლუტურად უფასო და მიბრძანდნენ ჩაიტარონ. მე რა გადაწყვეტს, ეს სავალდებულო იქნება თუ არა, ჯერჯერობით ეს არის შეთავაზება მათთვის, რომ ასე ვთქვათ, შეუძლია დააწეროს, გამოაკრას როგორ ტაქსია, ასე ვთქვათ, კორონა თავისუფალი ტაქსია, მისი რეკლამა შეიძლება გამოიყენოს. ისევე სხვა შორის, როგორც ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებს შეეთავაზათ ასევე ტესტირება და ძალიან ბევრი მათგანი უკვე იტესტება. COVID კლინიკებში მომუშავე მედპერსონალი ნოემბერ-დეკემბრის ხელფასებს დანამატებით აიღებენ. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. ჟურნალისტის ინფორმაციით, მედპერსონალს 50%-ით გაზრდილი ხელფასი ჯერ არ აუღია. განსაზღვრულია ის დამატებითი ტარიფი პროფესიების მიხედვით, ვინ რამდენი დანამატი უნდა მიიღოს საათობრივი ანაზღაურების რეჟიმში. მაგალითად, რეანიმატოლოგისთვის არის განსაზღვრული 8 ლარი დანამატი, ექთინისთვის გარკვეული ოდენობა, რაც იყო ბაზრის მოკლების საფუძველზე დაახლოებით 50%-იანი ნამატი მათი ბაზისური ხელფასიდან. ნოემბერი და დეკემბერი უნდა აიღონ ამ რეჟიმით. ჯერჯერობით გამომდინარე იქიდან, თუ რომელითვის ხელფასი იღებს პერსონალი, მათი დანამატიც იქნება შესაბამისად დასახული, მაგრამ ნოემბრის თვის ხელფაში ყველამ უკვე უნდა მიიღოს ეს დანამატი. პრემიერ-მინისტრმა დღესვე ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზეც ისაუბრა. დღესვე შევიდნენ პარლამენტში. ასე უპასუხა გიორგი გახარიამ ჟურნალისტის კითხვას, თუ რა შეთავაზება აქვს მას ოპოზიციისთვის. მე მესმის, რომ პოლიტიკური კრიზისი ეს არის ასევე მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არის ძალზედ მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, მიმდინარე და ვერც დავარქმევია მას კრიზისს. პარლამენტი ფუნქციონირებს, მთავრობა ფუნქციონირებს, გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში შეზღუდული არ არის, დემოკრატიული პროცესი ვითარდება,
შესაბამისად, დღეის მდგომარეობით ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეპიდემიასთან გამკლავება და ეკონომიკურ კრიზისთან გამკლავება. მერწმუნეთ, გაივლის დრო არავის არ ემახსოვრება იმას ის, რასაც თქვენ ახლა პოლიტიკურ კრიზისს ეძახით. უფრო მეტსაც გეტყვით. არავის არ ემახსოვრება კონკრეტულად ვინ შევიდა პარლამენტში ან ვინ შესვლაზე უარი თქვა. ოპოზიციური პარტიები, რომლებმაც ცესკოს მონაცემებით ბარიერი გადალახეს, ბოიკოტის რეჟიმში არიან და პარლამენტში შესვლაზე უარს ამბობენ. ამიტომ პარლამენტი ერთპარტიულია და მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატებითაა დაკომპლექტებული. მომავალ წელს სამოგზაუროდ წასასვლელად შესაძლოა კორონავირუსის ვაქცინაციის დამადასტურებელი პასპორტი დაგვჭირდეს. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. გამოცემის თანახმად, რამდენიმე კომპანიამ და ტექნოლოგიურმა ჯგუფმა უკვე დაიწყო სმარტფონებისთვის ისეთი აპლიკაციების შემუშავება, რომელიც ადამიანებს საშუალებას მისცემს ატვირთონ თავიანთი სამედიცინო ისტორია კორონავირუსის ტესტის და ვაქცინის გაკეთების შესახებ დეტალებით. გარდა ამისა, საერთო ნდობის ქსელმა და მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა შეთანხმება დადეს ავიაკომპანიებთან, რომ მგზავრებმა მოგზაურობის წინ ჯანმრთელობის ისტორია წარმოადგინონ. 20 წლის გერმანელმა პილოტმა სემი კრამერმა გერმანიის თავზე 200 კილომეტრი იფრინა და GPS-ის დახმარებით ნემსი დახატა. ამაზე როიტერი წერს. პილოტმა ასე აღნიშნა ევროპაში კორონავირუსის წინააღმდეგ დაწყებული ვაქცინაციის პროცესი. ვაქცინის წინააღმდეგი ჯერ კიდევ ბევრი ადამიანია, ჩემი ქმედება შესაძლოა მათთვის შეხსენებად იქცეს, რომ დაფიქრდნენ ამ საკითხზე, ამბობს სემი კრამერი. მისივე თქმით, პანდემიის დროს ავიაციის სფერო ძალიან დაზარალდა. გერმანიამ 27 დეკემბერს კორონავირუსზე საყოველთაო ვაქცინაცია დაიწყო. ქვეყნის მთავრობა გეგმავს, რომ 2020 წლის ბოლომდე ვაქცინის 1.3 მილიონამდე მეტი დოზა შეიტანოს გერმანიაში.